ПСУ-ში დღეს ფარული კენჭის ხრით ადმინისტრაციის ახალ ხელმძღვანელს აირჩევენ. კენჭს ერთადერთ კანდიდატს მერაბ დიასამიძეს უყრიან. კანდიდატმა უნივერსიტეტის აკადემიურ საბჭოს საკუთარი სამოქმედო გეგმა გააცნო. საბჭო 11 წევრისგან შედგება. კანდიდატს ასარჩევად მინიმუმ 6 ხმა სჭირდება, რის შედეგადაც თანამდებობაზე დასამტკიცებლად წარმომადგენლობით საბჭოს წარედგინება. რეგისტრაცია მხოლოდ მერაბ დიასამიძემ გაიარა. იგი ПСУ-ს სასწავლო დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ტურიზმის ფაკულტეტის ასოცირებული პროფესორია. Თუ დღევანდელ კენჭის ხრაზე მერაბ დიასამიძე საჭირო ხმებს ვერ მიიღებს, უნივერსიტეტი ხელახალ რეგისტრაციას გამოაცხადებს. ადმინისტრაციის ხელმძღვანელს 4 წლის ვადით ირჩევენ. პოზიცია 1 ნოემბრიდანაა ვაკანტური. ყოფილი ხელმძღვანელი ნიკა ჩხარტეშვილი უნივერსიტეტიდან საკუთარი განცხადების საფუძველზე წავიდა. იგი პოზიციას 2021 წლის 28 ივნისიდან იკავებდა. Რეგისტრაცია მიმდინარეობდა 2022 წლის 28 ოქტომბრიდან 3 ნოემბრის ჩათვლით. დარეგისტრირებულია მხოლოდ ერთი კანდიდატი. პროცედურულად დღეს აკადემიური საბჭო მოისმენს მის სამოქმედო გეგმას. სამოქმედო გეგმის მოსმენისას მიმდინარეობს კითხვების დასმა. დღეს არის გაერთიანებული სხდომა, ესრება როგორც აკადემიური საბჭო, ასევე წარმომადგენლობის საბჭო. კითხვების დასრულების შემდგომ იმართება ფარული კენჭის ხრა. თუ აკადემიური საბჭო შეარჩევს კანდიდატურას, საკითხი განსახილველად გადაეცემა წარმომადგენლობის საბჭოს. წარმომადგენლობის საბჭოზეც ხდება იგივე პროცედურა. საჭირო არის ის შემადგენლობის უმრავლესობა, რათა დამტკიცებული იქნას აღნიშნული კანდიდატურა.